მოგესალმებით. Კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე. Მე ანუკა კინკლაძე ვარ. Ოპოზიციური პარტიებისა და არასამთავრობო სექტორის ერთობლივი სარჩელი არ დაკმაყოფილდა გადაწყვეტილებას საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ გვიან ღამით ხანგრძლივი განხილვის შემდეგ მიიღო. მოსარჩელე მხარე საალქო კომისიების მიერ შედგენილი შემაჯამებელი ოქმების გაუქმებას ითხოვდა. პროცესი თითქმის მთელი დღის განმავლობაში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. გადაწყვეტილების გამოტანამდე მოსამართლემ საიას ნაციონალური მოძრაობისა და ძლიერი საქართველოს მიერ წარდგენილი 11 შუამდგომლობის დაკმაყოფილებაზეც უარი თქვა. Процесс формалურად აფასებენ მოსარჩელები და გადაწყვეტილების გასაჩივრებისთვის ემზადებიან. სასამართლო მიხედვით და საქართველოს ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის პირველი, მეორე, მე-15, 22, 32 მოდები. საქართველოს სამართლის საპროცესო კოდექსის მეორე, 45, 253, 254, 255, 257, 364, 367 მოდები. საქართველოს ორგანული კანონის საქართველოს საარჩევნო კოდექსის 67-ე მუხლით და გადაწყვიტა. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ძლიერი საქართველოს დედოხალხისთვის თავისუფლებისთვის საარჩელი არ დაკმაყოფილდეს. საქართველოს ახალგაზრდა იურის ასოციაციის საარჩელი არ დაკმაყოფილდეს. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის საარჩელი არ დაკმაყოფილდეს. მოსარჩელეთა მიერ გადახდილი სამეგობრობაში ჩაითვალოს სახელმწიფო ბიუჯეტში გადახდილად. გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩნდეს მოსამართლეს არ ჰქონდა წაკითხული არც ერთი მასალა, არც ერთი მტკიცებულება. შეამჩნევით, რომ კითხვებსაც კი ვერ გვისვამდა საქმის მასალებიდან გამომდინარე. ეს იყო ფორმალური პროცესი, იმიტომ რომ 11 შუამდგომლობა ჰქონდა, აქედან 6 იყო ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის მიერ წარდგენილი, არც ერთი არ დააკმაყოფილა. არანაირი მოლოდინი არ აქვს, მაგრამ ჩვენ მაინც შევიდან სააპელაციო საჩივარს, იმიტომ რომ ეს პროცედურები უნდა გავიარო. ამ ეტაპისთვის და ცესკოში საქმის განხილვისთვის, როდესაც მომჩვენები ასაჩივრებდნენ საალქო საარჩევნო კომისიების შემაჯამებელ ოქმებს, როგორც ცესკოს ხდომაზე, ასევე სასამართლოში განხილვის დროს დადასტურდა, რომ საალქო საარჩევნო კომისიები ემყარებოდნენ კანონიერ საუბნო საარჩევნო კომისიების შემაჯამებელ ოქმებს, კანონიერ შედეგებს, რომლებთან დაკავშირებითაც რიგ შემთხვევაში წარიმართა სასამართლო დავები და მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილებებისა და კანონიერ ძალაში შესული საუბნო საარჩევნო კომისიების შედეგების შემაჯამებელი ოქმების საფუძველზე დაადგინენ ოქებმა შედეგები. აქედან გამომდინარე საარჩელიც არ დაკმაყოფილდა. დღის ბოლოს დატოვა საქალაქო სასამართლო კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა. 2 საათის განმავლობაში ბადრი ჯაფარიძე არჩევნებთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების ფარგლებში მაგისტრატი მოსამართლის თანდასწრებით ეკითხებოდა. სასამართლოდან გამოსული ოპოზიციის წარმომადგენლის თქმით, მან გამოძიებას მიაწოდა ინფორმაცია არჩევნების გაყალბების არაერთ ფაქტთან დაკავშირებით, თუმცა აქვე დააფიქსირა, რომ საგამოძიებო უწყებას არ ენდობა და დარწმუნებულია, რომ პროკურატურა ობიექტურ შედეგს არ დადებს. პროკურორი კი ამტკიცებს, რომ ჯაფარიძემ გაყალბების კონკრეტული წყარო ვერ დაასახელა. ჩვენ მიუთითებთ იმ ინფორმაციაზე, რომელიც საჯაროთაც არის გავრცელებული, მათ ჩვენ მივაწოდეთ ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს. და ეს უკვე არის პროკურატურის ვალდებულება, რომ ჩაატაროს სათანადო გამოძიება და შეაგროვოს მტკიცებულებები. როდესაც პროკურატორი, რომელიც ვიცით, რომ არ არის თავისუფალი და არის მართველი ძალის კონტროლის ქვეშ, ასეთი პროკურატურის პირობებში ჩვენ რაიმე ილუზია, რომ სიმართლე იქნება დადგენილი, არ გვაქვს. მოწმემ სამწუხაროდ კონკრეტული სახელები დაგვარები ვერ დაგვისახელა, თუმცა გარკვეული ინციდენტებთან დაკავშირებით ისაუბრა, მაგალითად კალბი პასპორტის გამოყენება გარკვეულ შემთხვევებში ისაუბრა მარნეულის რეგიონში. რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ ეს კონკრეტული ინციდენტები გადამოწმდება აუცილებლად, როგორც თქვენთვის ცნობილი არის, მიმდინარეობს გამოძიება არა მარტო საქართველოს პროკურატურაში, ასევე 50-მდე სისხლის სამართლის საქმეზე არის გამოძიება დაწყებული საქართველოს მასშტაბით. ამდე დაკითხულ ყველა მოწმეს, არც ერთ მოწმეს, რომელმაც განცხადება გააკეთა მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში, არ წარმოუდგენია მტკიცებულებები. ისინი ძირითადად მიუთითებენ საჯარო წყაროზე. საქართველოს შესახებ დისკუსია ევროპარლამენტში. ევროპელმა კანონმდებლებმა ემსჯელეს საპარლამენტო არჩევნების შედეგებსა და მასში რუსეთის სავარაუდო ჩარევის შესახებ. განიხილეს არჩევნების შემდეგ ქვეყანაში არსებული ვითარებაც. ხდომაზე გააკეთა როგორც კრიტიკული, ის ასევე მართველი პარტიის მხარდამჭერი განცხადებები. დაწყებულია მუშაობა საქართველოსთან დაკავშირებულ რეზოლუციაზე, რომლის ინიციატორებიც ევროპის სახალხო პარტია და პოლიტიკური გაერთიანება ევროპული განახლება. მას ევროპარლამენტარები ნოემბრის ბოლოს პლენარულ სესიაზე კენჭს უყრიან.
სამწუხარო 26 ოქტომბერს ამომრჩევლებს არ ჰქონდათ თავისუფლად საუბრის საშუალება და კენჭისყრის პროცედურის დროს დაფიქსირდა მრავალი დარღვევა. გარდა ამისა იყო ძალადობრივი ყალბი ახალი ამბების კამპანია, რომელიც რუსეთის მიერ წარიმართა. ამ ჩარევის წინააღმდეგ ბრძოლას ასი ცოცხლად მნიშვნელოვანია ქვეყნის სტაბილური და დემოკრატიული მომავლის უზრუნველსაყოფად. კანდიდატ ქვეყნებს შორის საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე პროევროპული მოქალაქეობრივი მისწრაფებების თვალსაზრისით უპირველეს ყოვლისა ახალგაზრდებში. ჩვენი მოვალეობაა გამოვიყენოთ ჩვენთვის ხელმისაწვდომი ყველა ინსტრუმენტი ამ მისწრაფებების შესანარჩუნებლად და დასაცავად. საქართველოში არჩევნები არ იყო დემოკრატიული, ჩვენ ვერ ვაღიარებთ მას, ქართულ ოცნებას არ გაუმარჯვია. ჩვენ უნდა მოუწოდოთ დამოუკიდებლობა ბელი საერთაშორისო გამოძიების ჩატარებისკენ. საქართველოს კანდიდატის სტატუსი უკვე გაყინულია და ასე დარჩება. ჩვენ უნდა გადავაფასოთ, იმსახურებს თუ არა საქართველოს უვიზო რეჟიმს. უნდა ვიმსჯელოთ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტების დახმარებაზეც. ამ ყველაფერს დიდი მწუხარებით ვამბობ. ქართველი ხალხი უკეთეს იმსახურებს. ისინი მხარს უჭერენ პროევროპულ გზას და ევროკავშირი მხარს უჭერს მათ ამაში. I was an international observer at Maybe ყავი საერთაშორისო დამკვირვებელი საქართველოს არჩევნებზე. საქართველოში ჩატარდა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ეს ყველა მისის ვინც იყო. არასამთავრობო ორგანიზაციების დამკვირვებლებმა მიხრეს რომ ენდობიან არჩევნების მთლიანობას. იგივე მიხრეს ოპოზიციური პარტიის დამკვირვებლებმა. ზოგიერთ საარჩევნო უბანზე მცირე პროვოკაცია და ინციდენტები მოხდა, მაგრამ სხვაგან არაფერი მომხდარა. მართველი პარტიის ქართული ოცნების სასარგებლო თხმების სხვაობა 300.000 ხმაზე მეტია. თაღლითობის შესახებ პრეტენზიები ახლოსაც კი არ ემხრობა ქართული ოცნების პარტიის მასიურ გამარჯვებას. შემდეგ გამოჩნდნენ პოლიტიკოსები ევროკავშირის ქვეყნებიდან, რომლებიც ცდილობდნენ საქართველოს დესტაბილიზაციას და საპროტესტო აქციების გაღვივებას. ქართველებმა დემოკრატიული არჩევანი ჩაატარეს. მაშინაც კი, თუ ბევრს ეს ევროკავშირში არ მოსწონს, ჩვენ პატივი უნდა ვცეთ მათ არჩევანს. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა არჩევნების შემდეგ თავის პირველ განცხადებაში ნათლად თქვა, რომ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების გაგრძელება ხელისუფლების პრიორიტეტად ითვლება. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ პარტნიორობა და გაწევრიანების მოლაპარაკებები ახალმთავრობასთან. 26 ოქტომბერს ქართველებმა ხმების მკაფი უმრავლესობა ქართულ ოცნებას მისცეს. პატივი უცეთ მათ არჩევანს. ქართული ოცნების არჩევნებში გამარჯვებიდან 10 დღის შემდეგ თბილისში გერმანიის ელჩი მშვიდობიან რევოლუციაზე საუბრობდა. ხოლო შვედეთის პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ქართველები ქუჩაში უნდა გამოვიდნენ. მათ ინსტრუქციები მისცა და მაიდნის მოვლენები შეახსენა. 26 ოქტომბრიდან ერთი დღეც არ გასულა ისე, რომ ევროპელი ლიდერი არ ჩარეულიყო საქართველოს შიდა საქმეებში. ეს უნდა შეწყდეს, თუ ევროკავშირს არ უნდა მოქმედებდეს ისე, როგორც საბჭოთა კავშირი იქცეოდა. არანერი ჩარევა არჩევნებში მით უმეტეს რუსეთის მხრიდან არ ყოფილა, აცხადებენ მართველ გუნდში და არ გამორიცხავენ, რომ საკითხის წამოწევა ქართული ოპოზიციის მხრიდან მუხტის სასაწევად ხდება. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ არჩევნები გამჭვირვალედ ჩატარდა და ეს უთოოდ ირის დასკვნებმაც დაადასტურა. ეს არის არაფრიდან შექმნილი ხმაური, იმიტომ რომ რეალურად არც საგარეო ჩარევას მით უმეტეს რუსეთის მხრიდან, არც სხვა მიმართულებით არანაირი საფუძველი არ აქვს. ეუთოედირის დასკვნებში ძალიან მკაფიოდ არის აღნიშნული არჩევნების ყველა კომპონენტი აბსოლუტურად. ფაქტია, რომ ოპოზიცია ცდილობს გამოიყენოს ყველანაირი ბერკეტი, რომ მოახდინოს არჩევნების და არჩევნების შედეგების დისკრედიტაცია. ამიტომ არ გამორიცხავ, რომ ოპოზიცია დიახაც ოპოზიციის ამ ნაწილის მიერ იყოს ეს საკითხი წამოწეული, რომ კიდევ ერთხელ, რადგან შიგნით არაფერი გამოვიდა, იქნებ გარედან სადონ რაღაცნაირად მუხტის აწევა. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა ევროპარლამენტში რამდენიმე ათეული ევროპარლამენტარი რას იმსჯელებს საქართველოზე მაშინ, როდესაც თავად ევროკავშირში არის უკვე გამოწვევები და თითოეულ სახელმწიფოში ევროპაში, მათ შორის წამყვან სახელმწიფოებში და შესაბამისად ეხლა რა უნდა იმსჯელოს ევროპარლამენტში, იმაზე მეტი ვიდრე იმსჯელა ეუთოოდირმა, ვიდრე ათასობით უცხოელი იყო დამკვირვებელი, რომელმაც თქვა, რომ გამოვიდა იმავე დღეს არჩევნების დღეს მეორე დღეს და თქვა, რომ იყო აბსოლუტურად ნორმალური არჩევნები ჩატარებული. ჩვენი ლეგიტიმაცია აღებული გვაქვს მისი უმაღლესობა ქართული ხალხისგან. ლეგიტიმური იქნება თუ არა პარლამენტის შეკრება იმ შემთხვევაში, თუ სალომე ზურაბიშვილის ხდომას არ მოიწევს. აღნიშნულ საკითხზე განმარტებები გაკეთდა ღამის კურიერის პირდაპირ ეთერში. როგორც ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერმა გიორგი ვაშაძემ აღნიშნა, იმ შემთხვევაში, თუ არჩევნების შედეგები არ გამოხატავს ხალხის ნებას, პრეზიდენტს უფლება აქვს არ მოიწვიოს ხდომა, რითაც არჩევნები შემდგარად ჩაითვლება. კახარიას გუნდში ასევე ამბობენ, რომ კონსტიტუციის თანახმად პარლამენტის პირველი ხდომა სალომე ზურაბიშვილმა უნდა მოიწვიოს. მართულ პარტიაში კი აცხადებენ, რომ პრეზიდენტს მხოლოდ სიმბოლური უფლება აქვს პარლამენტის შეკრების თარიღი განსაზღვროს, მაგრამ თუ ამათუ იმ მიზეზით ის არ დანიშნავს შეკრების დღეს, კანონმდებლობით პარლამენტი თავად შეიკრიბება.
საქართველოს პარლამენტის არჩევნების პერიოდში ხელისუფლება ძალაუფლება არ ხალხში. ეს არჩევნები სამართლიანია თუ არა, შედგა თუ არა და გამოხატავს თუ არა ხალხის ნებას, ამას საბოლოო ჯამში პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი. ანუ ვერ შეიკრიბებიან ბატონო გიორგი, პარლამენტი ვერ შეიკრიბება. ისინი შეიკრიბებიან, ეს იქნება ჩვეულებრივი თვითმარქვია ადამიანების შეკრება, რომელსაც არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს. კონსტიტუცია არის კონსტიტუცია, რომელშიც არის კონკრეტული მუხლები ამ ნორმას ალტერნატივა არ აქვს. ამ ნორმას ალტერნატივა არ მოიწოს პარლამენტი თავად იკრიბება. ამ ნორმას ალტერნატივა არ აქვს, ეს უფლებამოსილება პრეზიდენტისთვის ზუსტად იმიტომაა მიცემული, რომ თუ არჩევნები არ გამოხატავს ხალხის ნებას და მოხდა ისეთი რამ, რაც მოხდა და მას არ აქვს აღიარება არც საერთაშორისო თვალსაზრისით, ასეთ შემთხვევაში პრეზიდენტს აქვს უფლება არ მოიწვიოს ხდომა, რითაც არჩევნები შეუმდგარი იქნება და ახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს. საქართველოს კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ პარლამენტის ახლარჩეული პარლამენტის პირველ ხდომას იწვევს საქართველოს პრეზიდენტი და აქ არის დასმული წერტილი. სხვა შემთხვევაში მაგალითად კონსტიტუციური ჩანაწერები აწესრიგებენ საკითხებს, მაგალითად თუ არ აწერს კონკრეტულ შემთხვევაში კანონს პრეზიდენტს ხელს, ვინ აწერს მე და ვინ აქვეყნებს ამ მიღებულ კანონს და ასე შემდეგ, თუმცა ასეთი მოწესრიგება ამ საკითხის კონკრეტულ საკითხთან მიმართებით საქართველოს კონსტიტუციაში არ არის. არცერთ საპარლამენტო რესპუბლიკაში პარლამენტის არჩევნების შედეგებზე არც ერთ საპარლამენტო რესპუბლიკას გულისხმობ, პრეზიდენტ ზეგავლენის მოხდენა არ შეუძლია. მას არც იმის შეფასების არანაირი უფლება აქვს, ეს არჩევნები ლეგიტიმური იყო თუ არალეგიტიმური იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მას შეიძლება თავის პოლიტიკური ხედვა გააჩნდეს, მაგრამ ეს ერთია და კონსტიტუცია ავალდებულებს, რომ ეს აქტი გამოსცეს, დანიშნოს ახალი პარლამენტის შეკრების დღე. არ დანიშნავს ამ დღეს ამა თუ იმ მიზეზის გამო, რომელიც შეიძლება აბსოლუტურად სუბიექტური იყოს. Ну, ჯერ ეს ერთი ვამბობთ იმას, რომ კონსტიტუციას არ უყურებს ელემენტარულად. ეხლა ვაშაძე მითხრა და გახარია მითხრა, რომ ამ არჩევნების შედეგებს არ ვაღიარებო და ვეთანხმები და ამიტომ არ დავნიშნავ პარლამენტის არჩევნებს, რა ქვია, შეკრების დღესო, ეს არგუმენტი არ არის. ეს არის ახირება, რომელიც ჩვენ მრავალჯერ გვაქვს ნანახი. ამიტომ ეხლა ახირების წინააღმდეგ არსებობს ყარი კონსტიტუციური ნორმები. ეს არის წყარო ხელისუფლებისა, ხელისუფლების წყარო არის ხალხი. ხალხი ირჩევს პარლამენტს და პარლამენტი ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ შემაჯამებელი ოქმის გამოცხადებიდან მეათე დღეს აუცილებლად იკრიბება. ხუთწლიან პატიმრობას ითხოვს პარიზის პროკურატურა მარინ ლეპენისთვის. მემარჯვენე კანონმდებლობა საგამოძიებო უწყება სახელმწიფო სახსრების გაფლანგვაში ადანაშაულებს. ინფორმაცია სამის შესახებ პოლიტიკო აღწელებს. იმ შემთხვევაში, თუ სასამართლო მოთხოვნას დააკმაყოფილებს, ლეპენი მომდევნო საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს. ლეპენი მისი პარტია ნაციონალურ გაერთიანება და კიდევ 24 პირი, მათ შორის მოქმედი და ყოფილი ფრანგი პარლამენტარები და ევროპარლამენტარები, ბრალდებული არიან ევროპარლამენტის კუთვნილი სახსრების უკანონოდ გამოყენებაში. დაპატიმრების გარდა პროკურატურა ლეპენისთვის 300.000 ევროს ოდენობის ჯარიმის დაწესებასა და რამდენიმე წლის განმავლობაში მისთვის საჯარო თანამდებობაზე კენჭისყრის აკრძალვას ითხოვს. სასამართლოს განაჩენი მომავალი წლის დასაწყისში უნდა იყოს. აფეთქებები ბრაზილიაში დიდი ოცეულის შეხვედრამდე რამდენიმე დღით ადრე. სან-პაულოში მდებარე უზენაეს სასამართლოსთან მომხდარი ორი აფეთქების შედეგად არის მსხვერპლი. ბრაზილიური მედიის ცნობით, ინციდენტის ადგილზე დაღუპული პოვეს ერთი ადამიანი. წინასწარ ინფორმაციით, მას ასაფეთქებელი მექანიზმი ტანზე ჰქონდა დამაგრებული. არის ვარაუდი, რომ მამაკაცმა სასამართლოში შესვლა სცადა, მას შემდეგ კი, რაც განზრახო, სისრულეს ვერ მოიყვანა, თავის შენობის გარეთ აიფეთქა. სასამართლოდან ხალხის ევაკუაცია მოხდა. მიმდებარე ტერიტორიაზე უზენაესი სასამართლოს გარდა მდებარეობს პრეზიდენტის სასახლე და კონგრესის შენობა. მომხდარს მაღალი რანგის წარმომადგენლებმა ბრაზილიის ხელისუფლებაზე შეტევა უწოდეს. თავდასხმის მოტივის დასადგენად მიმდინარეობს ძიება. პროპალესტინელი მომიტინგები დააკავა პოლიციამ ამსტერდამში. დემონსტრანტები ეწინააღმდეგებოდნენ აკრძალვას, რომელიც გასულ კვირას საფეხბურთო კლუბ აიაქსსა და ისრაელის მაკაბ შორის მატჩის შემდეგ ძალადობის გამო დაწესდა. აყვანილია აქციის საათობით მონაწილე. გასულ კვირას მომხდარი შეტაკებების გამო საერთო ჯამში დაკავებულ დემონსტრანტთა საერთო რაოდენობა რამდენიმე ასეულს შეადგენს. დღესამდეების ნახორცლად რუსთავი 2G-ზე შეგიძლიათ. თქვენ წინ სოფო ხანაშვილი გელით, ბიზნესი ახლეებით, მე კი ამით გემშვიდობების ნახვით.